Tamashas, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასებ ბურჯი 8 მილიონი ლარით გუშინ დააჯარიმა. დააყადაღეს საბანკო, ანგარიშები და ქონება, მიზეზი პოლიტიკური პარტიებისთვის უკანონო სატრანსპორტო მომსახურების გაწევაა. ბურჯში აცხადებენ, რომ მოგელაძის უწყება, იტყუება და მეცხრე არხს ხელშეკრულებებს აჩვენებენ, რის საფუძველზეც კომპანია ოფიციალურად უწევს კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს სატრანსპორტო მომსახურებას. წერილში, რომელიც ანგარიშების დაყადაღების შემდეგ ბურჯმა მიიღო, ასევე წერია, რომ სასამართლომ შეფასე ბურჯი ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ კომპანიად მიიჩნია და მისი გამოყენებით ივანიშვილი უკანონოდ აფინანსებს საკუთარ საარჩევნო კამპანიას. როგორ შეიძლება მანქანის ღირებულება იყოს მომსახურების ღირებულება? კონტროლის პალატამ დათვალა იმ მანქანების ღირებულება, რომელიც ემსახურებოდა პარტიებს, საბალანსო ღირებულება, 54 მანქანის ღირებულება დათვალა და ჩათვალა, რომ აი ეს მანქანების ღირებულების ჯამი არის პარტიებისათვის განხორციელების შემოწირულობა.